სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის უწმინდესა და უნდარესი სილიან მეორეს განცხადებით მოსახლეობა პოლიტიზირებულია და საჭიროა სიმშვიდე შენარჩუნება. ამის შესახებ პატრიარქმა დღესამების საკათედრო ტაძარში საკვირაო ქადაგებისას განაცხადა. გთხოვთ, სიმშვიდე შეინარჩუნოთ, ახლა დიდი და პატარა პოლიტიკაზე მსჯელობს. პოლიტიზირებულია მთელი მოსახლეობა და ეს ყველაფერი ღვთისნებას მივანდოთ. ღმერთს როგორც უნდა, ისე იქნება, ვიფიქროთ სულზე და სასუფეველზე, ჩვენს ოჯახებზე, ჩვენს შვილებზე და ვცხონდეთ, ბრძანა პატრიარქმა. მე მინდა ვთხოვოთ ყველას, რომ სიმშვიდე შეინარჩუნოთ. ეხლა ისეთი დროა, როცა ბავშვი და დიდი და პატარა მსჯელობს და ლაპარაკობს პოლიტიკაზე. პოლიტიზირებულია მთელი მოსახლეობა და ეს ყველაფერი მივანდოთ ღვთისნებას. ღმერთს როგორც უნდა, ისე იქნება და ისე იყოს. ვიფიქროთ სულზე, ვიფიქროთ სასუფეველზე, ვიფიქროთ ჩვენს ოჯახებზე, ჩვენს შვილებზე და ვცხონდეთ ამით, ამ ჩვენი სულიერი და მატერიალური შრომით. ჩვენთან არსებ ღმერთს. არსა იყოს.